წინასაარჩევნო შეხვედრები გრძელდება ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატის შარტავას 4 ნომერში კომპაქტურად ჩასახლებულ დევნილებს შეხვდა 45 ოჯახი მესამე პროფტექნიკუმის საერთო საცხოვრებელში ცხოვრობს ზვია ძიძიგურმა მათ საარჩევნო გეგმებზე ისაუბრა მოგვიანებით კანდიდატი ადგილობრივთა პრობლემებითაც დაინტერესდა მაჟორიტარობის კანდიდატმა გამოსვლის დროს განსაკუთრებული ყურადღება უმუშევრობისა და უხარისხო წყმის პრობლემებზე ასევე რუსთავში პატიმრების მაღალ მაჩვენებელზე გაამახვილა ახა აქ დევნილები ცხოვრობენ ამ კორპუსში ერთ ქალბატონი აღმოჩნდა რომელიც არის ბედნიერი სააკაშვილის თავრობის საქმიანობა დანარჩენი ყველა უკმაყოფილოა ახლა მოდიან და ცალ-ცალკეც საუბრობენ თავიანთ პრობლემებზე ვფიქრობ რომ რუსთავში შანსი არ აქვს ხელისუფლებას ვინაიდან ძალიან დიდია პროცენტული თანაფარდობა იმ ადამიანებისა რომლებიც არიან გაუბედურებულები უკეთესობის იმედით მე მწამს და მჯერა რომ ბიზინა ივანიშვილი და მისი გუნდი გაგვიმართლებს ხალხს ამჯერად მაინც გაგვიმართლებს ნამდვილად ჯერა მაინც